სამშვიდობის ჩემო მეგობრებო. იცი რა არის? კაი გასაგებია, რომ რელიგიის თავისუფლება ქვეყანაში და ყველას, ვისაც რას წამს, იმას მისდევს. მაგრამ მეორე პრობლემაც არის, თუნდა გაითვალისწინოთ, რომ ჩვენ ღმერთს უნდა უსმინოთ არ ადამიანებს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ კერპომადიდებლობა და კერპომანია ერთხელ დასამუდამოდ უნდა ჩამოიშალოს ამ ქვეყანაში. ეს წიგნი რატომაც გამოვეცი, ეს ხო ზუსტად იმ თემაზე, რომ ძველი აღთქმის მუდმივობა არის გაუქმებული და ახალი აღთქმის მუდმივობაზე არის, ახალი აღთქმის მუდმივობის უპირატესობაზე არის საუბარი. ამას ხოთა შორის უფასო თუ არ იგებ, თუ იმას გაინტერესებთ, პირადში მომწერეთ და მოგცემთ გაჩუქებთ. მოკლედ, აქ არის ეგეთი სიტუაცია. რელიგიური სექტა, რომელიც დღეს მართლმადიდებლობის სახელით გამოდის, ამბობს, რომ ჩვენ ვართ სამოციქულო ეკლესია. გადავხედოთ საქმე მოციქულთას და მოციქულთა ცხოვრებას. საქმე მოციქულთა წიგს და მოციქულთა ცხოვრებას. რას ვკითხულობთ იქ? საერთო ქონება იყო, ნაწილდებოდა, ასე ვთქვათ, მორწმუნე ხალხში, იქ არავინ არავიზე მეტად არ თვლიდა თავს და იყო თანამოზიარობა, ერთად ლოცულობდნენ და იყო თანამოზიარობა. თანამოზიარობა რაში? ერთაზროვნებაში, ერთსარწმუნოებაში და მტკიცედ რწმენაში, საკუთარი რწმენის სიტყვით დაცვაში. აი, ეს არის აპოლოგია, ქრისტიანული აპოლოგია, რასაც შეისწავლის, რაც შეისწავლის ზუსტად ამ საღმოძღვრებას, როგორც პავლე მოციქული ამბობს და პეტრე მოციქულიც ამბობს თავის წერილის პირველ წერილის მესამე თავში, რომ მტკიცედ დაიცავით თქვენი საღვთო მოძღვრება, სწორისწავლება და წინაღუდგეთ ყოველგვარ არასწორ აზროვნებას. მოგეხსენებათ, მე მუშაობ ასევე სამების წიგზეც, არის ძალიან მნიშვნელოვანი. ავგუსტინეს წიგნი არის ეგეთი, დე ტრინიტატე, და იქ მოყვანილი ძალიან ბევრი ფაქტები სამებაზე. მოყავთ იქ ისეთი ადამიანების აზრები, რომლებიც ამბობდნენ განსხვავებულ აზრებს. აი, ძალიან მნიშვნელოვანი წიგნია, მე მაგრამ მომეწონა. ეხა მეორე წიგნი დავიწყე უკვე მაგის გარკვევა. გამომეშვა, დავთანხმდი, დათანხმებას დავაჭიროთ. ეს პიროვნება ვერ ჩაერთო მიწერს, ვერ გამატებ. ჩემი ხმა ისმის ხა? კარგად ისმის ჩემი ხმა? რაღაც აუშვის ხელს და ვერ გავაკეთე ის, ვერა და ვერ გავაკეთე. კომენტარებში დამიწერეთ ჩემი ხმა თუ ისმის. კარგი, გავაგრძელოთ. მოკლედ, მნიშვნელოვანი რა არის? მთელი ძველი აღთქმა არის ერთ სასიხარულო ამბავზე აგებული. ეს არის ქრისტეს მოსვლის პერიოდი, ანუ მოლოდინი ქრისტეს მოსვლისა. ესე იგი, ძველი აღთქმის ეკლესიამ ძალიან კარგად იცოდა, ვინ იყო ქრისტე. ქრისტე არის ბერძნული ტერმინი, ლათინურად არის ათი ქრისტოს და ებრაულად არის მაში, მეშიახი, მესია. ესე იგი, ეს ტერმინი ძველი აღთქმის ეკლესიაში ითარგმნებოდა როგორც ცხებული. აი, ეს არის პირველი მეფეთას 18-ის მესამე მუხლი, ასევე არის ესაიას წიგში 45 თავის პირველი მუხლი, ასევე 45 თავის მე-7 მუხლი, 57 თავშიც არის, ასევე ზირაქის წიგში ხვდება ცხებული. ანუ ცაში არის ორი პიროვნება, ეს არის მამა ღმერთი და მისი ცხებული. ასევე ამოსის 4:13-ის კითხულობ ძველ ლათინურ ტექსტებში გეოვნებით, რომ ის არის, რომელიც აზდირებს შეკოხილს, ქმნის სულებს, სულს აყალიბებს, სულს პნევმატოს და აზდეთ თავის ცხებულს უცხადებს ადამიანებს. ანუ ქრისტე როგორც ასეთი ღვთის ძე ზეცაში, როგორც მამის პიმშო, პირველ გაჩენილი პრიმოჟენიტა, ეს ქვეყანაში სანამ შემოიყვანდა
მანამდე არსებობდა. ამიტომ ზუ აბრამზე უწინარეს ვარ და მე ვნახე აბრამი და აბრამა მიხილა და გაიხარა. როდის იხილა? რა თქმა უნდა, ის სამი ანგელოზიდან ერთ-ერთი რო იყო, როცერია ღმერთი დარჩა აბრამთან. რომელი ღმერთი დარჩა? ღმერთის ღმერთი. დააწვიმა უფალმა უფლისგან, როცერია კიდე. რომელმა უფალმა? უფლის უფალმა. ანუ გამოგზავნილმა უფალმა. იესო არის ცხებული, მესია, შუამავალი ერთ კაც შორის, მაგრამ ის არ არის თვითონ ღმერთი, აი ეს არის პრობლემა. ეს ვერ გაუგიათ სამების დოქტრინაში, რომ იესოს აიგივებ მამასთან და იძახიან, რომ სამი ღმერთი ერთ ღმერთშია. სამი ღმერთი ერთ ღმერთში არ არის. ამით თლიანი სამების გაგება იშლება. ღმერთი არის მხოლოდ მამა, ერთადერთი ჭეშმარიტი ღმერთი და ძედა სულიწმინდა არის გამოსული და გამოგზავნილი. ის, ვინც აგზავნის სხვა არ და ის, ვინც გამოიგზავნა სხვა არ და ვინც დაიკარვა ის სხვა არის და კარავი, რომელიც დაიკარვა, ის სხვა. ანუ ქრისტე ადამიანის მარიამის ძე არის სხვა კაცის პიროვნება, ხოლო ის, ვინც მან მასში დაიმკარვა, ეს ხო კაცის ძე, რომელიც ქვეყნის შექმნამდე არსებობდა. და მორისაგან ერთი გააკეთა. დამკარვებელი და კარავი სხვა არის. და რომ გაერთიანდა, გახდა ერთი. ადამიანის სხეული გახდა ღმერთი. ანუ იმ გაგებით კი არა, რომ უზენაესი მამა გახდა. არა. ადამიანის სხეული მარიამისგან გამოსული კაცი გახდა ასე თქვათ, საღვთობრუნების მატარებელი. იქ წერია იოანეს სახარების პირველ თავის პირველ მუხში. თავდაპირველად იყო სიტყვა და სიტყვა იყო ღმერთი, უბრალოდ სიტყვა იყო ღმერთთან და ღმერთია მიზეზი სიტყვის. ესე უნდა ეწეროს. და არა ღმერთი იყო სიტყვა. შეუძლებელია ის, ვინც იყო ღმერთთან, თვითონ ყოფილიყო ის ღმერთი, ვისთანაც იყო. თავის თავთან იყო, თავის თავთან დაჯდა. თავის თავს უთხრა, მოდი დაჯექი ჩემს გვერდითო. და შემსტრებს დაუნხობ შენს ფეხქვეშო, რა თქმა უნდა, არა, ეს არის სისულელი, ვინც ამბობს, რომ მამაძე გახდა, ეს არის მეორე საუკუნის ერესი, პატრი პასიანიზმი ეწოდება ამას, მეოთხე საუკუნეში გააძლიერეს უფრო ნიკეის კრებაზე და მერე უკვე 381 წელს და 551 წელს კავიკა ფეყვების მამას ვიცახ ხოლმე, დაამტკიცეს და გაავრცელეს ეს ერესი, ანუ სამების სახელობით, ანუ სამება, როგორც ტერმინი, ჩემთვის არაფერი მნიშვნელობა არ აქვს მაგას, იმიტომ რომ რომ ველაპარაკები, თქვა პროტესტანტები, მართლმადიდებლები, კათოლიკები, ვინც იქნებიან, ხო, ეს რაღაც რელიგიური ადამიანები, მე ვუთხარი, ეს ესია და ეს უნდა მიიღოთ, რომ ღმერთის გარდა დაუბადებლად და შეოქმნათ, არავინ არ უნდა მიიღოთ. და უზენაესისგან გამოსული სიტყვა თვითონ არ არის უზენაესი და იესო ქრისტე არ არის მამის მკლავი, იმ გაგებით, რომ მამა მის გარეშე არაფერს არ აკეთებს და მამა დამოკიდებულია ძეზე, არა. პირიქით, 55 თავში, პირველ მოხში ესაიაში, ჩვენ შევხვდებით, როგორ წერია, რომ ხელი მაგ ჩაოლებული ჩემი მართალი მორჩილისთვისო. მისი ცხებული, მორჩილი, მამის მართალი მსახული. ენოქის წიგში, დანიელის 7:13-ში განსაკუთრებით ჩანს, ვინ არის კაცის ძე, სულთა უფალისნაში იქან წარდგენილიო. ანუ გაჩენილია, რა ხდები, პირველ გაჩენილი. პირველი იყო ყველაფერში, რათა პირველოდეს. ასევე მოვიყვანთ ებრაელების წერილიდან პირველი თავის მერვე, მეექვსე, მეშვიდე, მერვე მუხლებს, სადაც ფსამუნებიდან მოყავს ტახტის შენი ღმერთო უკუნისამდეა. თუ ეს საუბარი არის იესოს ტახტზე როგორც ღმერთზე, რა თქმა უნდა, იქ 5 ტახტი და 10 ტახტი არ დგას. რა თქმა უნდა, ერთი ტახტი ეს არის მამის ტახტი და აქ არის არ საუბრობს ძეზე, არამედ საუბრობს მამაზე. შემდგომ მოხში ნახე რაც ამბობს 54 ფსალმუნის ყოთა შორიზე. შემდგომ მოხში ამბობს, რომ გწხო შენმა ღმერთმაო, გწხო ღმერთმა შენმა ღმერთმა სიხარულის ძეთიო, ყოდა შენს თანაზიარებზე მეტატო. აი ამიტომ რაღაცას რომ მოყავთ ხომ იმის ქვევით წაიკითხეთ ვის გულისხმობს და ვინს ხო ვის ღმერთმა დაკუდარ თავს ხო როგორც ღმერთს არა რა თქმა უნდა ხო აქ არის საუბარი ორ უფალზე და ერთ ღმერთზე ორი უფალი რატო არის ღმერთს თავიდან უფალი არ არქვა შემდგომ შემოდის უფალი ღმერთი ანუ ქრისტე როგორც კაცის ძე და ის იღებს შექმნაში მონაწილეობას ამას ამყარებს შემდეგი მუხლის ეს არის იგავების მერვე თავი სადაც ის ამბობს რომ როდესაც ის ქვეყანას განამზადებდა მე მასთან მიყავდიო მას ვყავდიო გვერდით ყავდიო და 31 მუხლი იგავების რუის 31 ხოლო ცხეთურ ხანაწერში წერია რომ როგორც განისვენა უფალმაო ან დაისვენა სამყაროს შექმნისან ასევე იშვებდა ძესა კაცის ძე კაცისაცაო ანუ ძე კაცისამად შვება იგრძნო როდესაც მამამ დაასრულა შესაქმე ძემაც დაისვენა მასთან ერთად ძე კაცისა ის მოსაზრება რომ ასე თქვა ღმერთ ძეები არ ყავს ეს არის მეგობრებო თვითონ ბიბლიური გაგებასაც ინახავდი იმიტომ რომ ესაიაში 57 თავია თუ არ ვცდები განსაკუთრებული წერია 55 57 52 თავებში აი მაგ თავებში რომ განაჩემი ძეების გამო მეკითხები თო რამესო განა მე არ შევქმენი ყოველივეო ესე იგი მარტო იესო არ შევქმნია მარადიულობაში
უდროულად უდროულად ნაშობს. ხო, იქ შექმნა ლუციფერიც, ანგელოზებიც, მელქისედეკიც ერთ-ერთი იესოსნაირი იყო შემდგარი და შექმნილი მამისგან. და ეს შექმნილი არ არის უბრალოდ ჩვენნაირი შექმნილი, რომ ჩვენნაირი ადამიანისნაირად შექმნა. არა. თუმცა ადამიანის ღმერთის ხატანდა მსგავსად შექმნა. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ადამიანის მსგავსად შექმნა ძეკაცის. არა. ადამი შექმნა ძეკაცისას მსგავსად, იმიტომ რომ ერთ-ერთი ზეცაში წარდგენილი რომ იქნა სულთაობა წინაშე იესო არ ერქვა მაგ დროს, ერქვა ძეკაცისა და იყო უფრთებო. უფრთებო ადამიანის კაცის გამოსახულებით. ესეთ იყო ერთადერთი, იყო ერთი პირველი ქმნილება, ამიტომ ეძახი ხო პრიმოჟენით ამ ხოლო ჩობილო რაღაცა ხო. რა თქმა უნდა, ღმერთს არ აყავს ცოლი რომ შუა ზე და ღმერთს არ აყავს ამგაგები ძე როგორ ჩვენ აყავს ზეები და მაგიტო არ არის მამა რომ ვიღაცა ყავს იქიდან იმას აორსულებს და შვილებს აჩენს. ეგრე არ არის ზეცაში, ზეციური შობა ეგრე არ არის. 178 ფსალმოში წერია: მან ბრძანა და დაიბადნეს. მას სიტყვას კი არ ჭირდება, უბრალოდ გაიფიქრებს და ისურვებს და ჩნდება. არაფრიდან არსებობაში შემოყავს, არარსებულიდან არსებობაში შემოყავს, არაფრიდან ყველაფრის გამჩენი ღმერთი არის. ეს არის უზენაესი, მისი მსგავსი არავინ არ არის. არც ჩემზე უწინიყო ვინმეო, არც ჩემ შემდეგ გამოსახულა სხვა ღმერთიო. თვითონ უზენაესი ამბობს ამას და თუ ძეზე ვამბობთ რომ ის არის ღმერთი, ანუ იესო ქრისტეზე ვამბობთ ღმერთი, უნდა დავაკონკრეტოთ რას გულისხმობთ. იმიტომ რომ ღმერთად დაუდგინა უზენაესმა სამყაროს უფალი იესო, როგორც ფარაონს მოსე, როგორც ცხოველებს და მცენარეებს ჩააბარა ადამი, უფლად და ღმერთად დაუდგინა ადამიც ამ სამყაროს. ასე რომ რახალ ღმერთად დაუდგინა უზენაესმა სამყაროს ეს იესო ქრისტე, ეს იმას არ ნიშნავს, რომ თვითონაა ღმერთი. არამედ ის არის ღმერთის ღმერთი. ეხლა ნახოთ, რას ნიშნავს ღმერთის ღმერთი. აწვიმა უფალმა, უფალმა უფლისაგან სოდომ გომორაო ზეციდან უწერია, ხო? თუ დედამიწაზე ჩამოვიდა ღმერთი და პირისპირ დაელაპარაკა, კიდე იქ წერია 33 თავში გამოცოტა წიგში, რომ უფალიო პირისპირ ელაპარაკა მოსესო, როგორც კაცი კაცო. შეუძლებელია ეს ყოფილიყო მამა ღმერთი. ამიტომ ნუ აკვირევა ხოლმე, როდესაც მამა ლაპარაკობს, იქ წერია ელოჰიმი. ანუ ერთადერთი უზენაესი, რომლის გამოსახულება არავინ იცის, ძე მისგან სწავლობთ, გადმოვაქვს ჩვენთან. ძეც კი შუამავალი იყო ძველი აღთქმის ეკლესიაში. ყოველთვის ის იყო მიჩნეული ცხებულად, მამის ცხებულად. ეს ქრისტე ახალი ამბავი არ არის. ქრისტე არ შემოსულა, ქრისტე, რა ქვია, როცა ქვეყანაში შემოვიდა, დაიბადა მარიამისგან. ქრისტე მანამდე იყო, უბრალოდ ქრისტე კი არ იყო ცხებული, მეშიახი იყო, რომელიც იყო ძველი აღთქმის ენოქის წიგნი, მაგედო გააკრეს, ძველი აღთქმის ეკლესიაში იყო გარკვევით მინიშნება, ვინ იყო ქრისტე. ანუ ვინ იყო ეს იესო, რომელიც უნდა მოსულიყო? სხეული გამიმზადე, მე ღმერთო ჩემო. თვითონ თუ იყო ღმერთი ეს კაცისზე, რომელ ღმერთს ეუბნება 39-ე ფსალმში, რომ შენი ნების აღსრულება მწადია ღმერთო და სხეული გამიმზადეო. შენი ნების შესასრულებლად მოვდივარ ღმერთო. გაიგე რა წერია? ანუ თუ თვითონ იყო ღმერთი, რომელ ღმერთს უწოდებს თავის ღმერთს, ხო? ან ზეცაში თუ ამაღდა იესო და ის არის ჩვენი ღმერთი და ყოვლისშემძლე ღმერთი პანტოკრატორი, მაშინ რომელ ღმერთს ამბობს, რომ მამის წინაშე, რომელიც მე წინაშე დგას იქ ღვთაურად. როდის იყო ღვთაური? უზენაესი ღვთაური ხდებოდეს, ხო? ვის მიმართა საკუთარ თავის მიმართა, რომ თან ღვთაური, თან შუამავალი და მოდელურად უზენაესი ღმერთი, ერთადერთი ღმერთი? არა. ბევრი მე რო წავიკითხე მე-13 საუკუნის ათონის წმინდა თის მონასტრის წინამძღვრის წმინდა კალის კატაფაგიოტის ნაშრომი, აღსათნოებად მოყარეობა ტომი არსებობს ეგეთი, დაბროწილებია. იქ არის მე-5 ტომში წერია, რომ გრიგოლ ღვთისმეტყველი ამბობს, ღმერთი შეცნობილი, უბრალოდ ღმერთი შეერთებული ღმერთებთან და შეცნობილი მათგან. ჩვენ მოგეხსენება წინა წელში ღმერთები და ღვთისძეები, ანუ უზენაესი ძეები ეწოდებათ ანგელოზებს და ასევე ადამიანებსაც. და ამას ციტირებს იესოც. განათქვენი ჯულში აწერია, რომ ღმერთნი ხარ თქვენ, ღმერთნი სამე ხარ და შვილნი მაღლისანი თქვენ ყოველ შულები შობე, ასევე თვითონ ისრაელის ხალხსაც კი ღმერთის ძეები ეწოდება, ღვთის ძე ეწოდება. პირმშო ჩემი ისრაელიო, იაკობსაც ეწოდება ღმერთის ძე, ადამსაც ღმერთის ძე ეწოდა. ანუ ბევრი ძეები ყავს. ადამი შეიქმნა ქრისტეს მსგავსად და არა ქრისტე შეიქმნა ადამის მსგავსად. რატო არ ფიქრობთ იმაზე, რატო შეისხა კაცის ძე ადამიანური ბუნება ქალწულ მარიამისგან? იმიტომ რომ ადამს დაუბრუნა ის პირვანდელი ბუნება, რაც ჰქონდა ეთერული სხეული. ჩვენ ეს სხეული არ ქონდა, ეს სხეული და ტყავი შეგომოსა მაგ შემდეგ, რაც მიიღო ადამიანმა ცნობადობა და მიხვდა რომ შიშველია. მანამდე არ იცოდნენ რომ შიშველები იყვნენ და თვალები აიხილა და გახდნენ როგორც ერთ-ერთი ღმერთთაგანიო. მართლა ღმერთი კი არ გახდა,
არამედ გახდა ღმერთები, ანუ ღმერთები იყვნენ ასევე დაცემული არქონტებიც, რომლებმაც მონაწილეობა მიიღეს ადამის შექმნაში, სასქესო ორგანოების იქ რაღაც აზრები მიაწოდეს, რაღაცა შექმნეს, ხო? და ეს სექსის სურვილით გაუჩინეს დაცემულმა ანგელოზებმა, ანუ არქონტებმა. დაჟე ესეც წერია, რომ არ ქონდათ მათ ეგეთი ფიზიკურად შეერთების სურვილი, იმდენად სუფთა და უმწყლოები იყვნენ, რომ ბილწი თვალითაც კი არ უყურებდნენ ერთმანეთს და გამრავლება რა სახით მოხდებოდა, ეს კაცშვილმა არავინ არ იცის. ინაყოფიერ და აუსეთ, რომ ქვეყანა რო წერს, დედამამლად შექმნაო. ეხლა იქ არ ვიცი ზუსტად როგორი წესით იყო ეს გამრავლება, მაგრამ ახან შექმნა, ესე იგი მასიონა მომხდარი იყო, მაგრამ რატო ვერ ცნობდნენ, რომ შიშვლები იყვნენ და რა შენიშნა შიშიშვლე. აქამდე ვერ ხვდებოდნენ, რომ შიშვლები იყვნენ. და კიდე მეორე მაგალითი საკითხი რა არის, ნახეთ. ესე იგი, დაელაპარაკა თუ არა ერთი ადამიანში სამება ადამს. და ეუბნება თუ არა ერთი ადამიანის მეშვეობით ეგ სამება ღმერთი ადამს სადახარო? აი ეს კითხვა იყო, გუშინაც წავიკითხეთ არეოგუსტინეს წიგში და ამბობს ესეთ რაღაცას, რომ რა თქმა უნდა თუ ადამი დაემალავა ღმერთსო, ის რა თქმა უნდა ხილული სახით ჩამოვიდაო და ადამი ხედავდა ღმერთსაო. და რომელი ღმერთი იყო ესაო? მამა, ძე თუ სულიწმინდაო? თუ სამი ვერთში იყო ერთ ადამიანში, საინტერესო კითხვა, იმიტომ რომ იქ არ თქვა, რომ სამი ხმა კი არ გაისმა ადამს ათხარი. პიროვნულად ერთი კაცის ხმა გაისმა, ანუ ღმერთის ხმა გაისმა. ასევე კაენსაცო დაელაპარაკა. შენი ძმის სისხლი შემომღაღადებსო, აბელისო. ეს რა ჩაიდინეო, ხო? და როგორ დავემალო შენს ყოლა ძლიერებასო რა, ხელა ცოდვა მიმინძღვის შენს წინაშეო, რომ ვერც შემოგხედავ თვალებში. ესე იგი ფაქტიურად ძველახმაში ჩანს ვინ დადის ედემის ბაღში, ვინ ესაუბრება. ეხლა რა თქმა უნდა ავგუსტინეს მოსაზრებით ღმერთს ადამს უნდა ეხილა ღმერთი, როგორც ფიზიკურად სხეულში მოარული ვინმე პიროვნება. რა თქმა უნდა თუ ძე გააჩინა თავის მსგავსად და დაიმის მსგავსად ძე, მამაც უნდა გავდეს ძეს, მაგრამ თვითონ მამა არ არის. ანუ მამასაც უნდა ქონდეს რაღაცა ფორმა სხეულებრივი, როგორც ენოქის წიგში წერია, მოხუცებული თავი და აი ამის საფუძველზე, ანუ თვითონ აღნაგობა ფორმა როგორიც არის, ხო, როგორც ეზეკიას წიგში წერია, რომ ზურგი ვიხილო ტახტზე მჯდომარეო, ზურგით მჯდომარე ადამიანის ფორმა ვიხილო მამა ღმერთს, როცა აღწერს ეზეკიას წიგში წინასწამეთყველი და ძეკაძისა, ეს არის უბრალოდ ადამიანის ფორმით წარგენილი ღვთისინაში, ანუ ღმერთმა მხოლოდ და მხოლოდ ეს ძეკაცა შექმნა უფრთებო ანგელოზებისგან განსხვავებით. დანარჩენი არ ვიცი, ხა მექსდექსზე წერია ხო, რომ უმამო უგვარტომო დასაბამდღეთ არ ქონო, შეიძლება შექმნა კიდევაც იესოს მსგავსად, იმიტომ რომ ვის მიმართ არის პირველი პიმშო, თუ კი მას ის მხოლოდ და მხოლოდ მარტოა და სხვა მისნაირი არ ამ შეუქმნე მამას ეცაში, ანუ უდროობაში ვიძახი. რა თქმა უნდა, ეყოლებოდა ღმერთს, ხო არ უჭის ეხა იმას, ღმერთს არ ჭირდება ძერო რამე შექმნას. ის გაიფიქრებს და არსებობს. აი ეს გამჩენი ღმერთი არის. იტყვის და ასრულებს. ბძანა და დაებადება. სულ დამთავრდა. გაღარ არის საჭირო სიტყვას უთხრა და სიტყვამ გააკეთა და სიტყვამ როცა მიიღო, ანუ იესომ როცა მიიღო მონაწილეობა შესაქმნაში, ეს რა თქმა უნდა, ჩაეთოლებოდა მას სამყაროს ღმერთობაში, იმიტომ რომ მე როგორც мама ჩემს შვილს ვაბარებ ყოველივეს, მეკვიდრე ტოვებ და მეუბნები აგერ გაბარებ, მიმიხედე. ასევე ადამს ჩააბარა ყველაფერი, ცხოველები, ფრინველები, მცენარეები, ადამა სახელები დაარქვა. და კიდე დაუფიქრეთ, კიდე ებრაელთა წერილის ერთ პირველ თავის მეექვსე მოკს აწერია. ხოლო როდესაც შემოყავს ქვეყნად პირმშო, აი ნახე, წერიაო, დაეთაყვანისეს მას ყველა ღვთის ანგელოზმო. აქამდე არცემდნენ თაყვანს კაცის ანგელოზები და შემდგომ უკვე როდესაც შემოყავს პირმშო, შემოყავს ქვეყნად. გამოდის რომ ქვეყნად შემოყვანამდე იყო პირმშო ზეცაში. პიმშოობა ეს შეუცვალეს თორმე, თორე პროტოქტიზონ, ანუ ბეკლემენტი ალექსანდრიის წიგში წერია პირველ ქმნილი. ხედავ, რა შეესაქმე? აი ეგეთი სიტუაცია, მეგობრებო, მე ხა ძალიან წავედი რაღაც თემებში, მაგრამ უნდა იცოდეთ ერთი რაღაცა. ჩემი წიგნის გამოცემა პირველ რიგში, აი ეს წიგნი არის ერთადერთი მნიშვნელოვანი იმის შესახებ, რომ ძველი აღთქმის გლობა არის გაუქმებული, აღარ არის საჭირო ტაძრების აშენება. ეს არის, მეგობრებო, ჩვეულებრივი მახინაცი და ფულის მახე, რასაც ესენი აკეთებენ. ტაძარი ჩვენი სულისა წმინდის არის ჩვენი სხეული, რომელშიც დამკვიდრებულია ღვთაების მთელი სისავსე, როგორც ქრისტეში იყო დამკვიდრებული ღვთაების მთელი სისავსე. როგორც ქრისტე იყო მამის სრულყოფილებაში, ასევე ჩვენც გაგვერდია ნასხეულით მამის სრულყოფილებაში. ეს არის გამმრთობა.
გამბურთობის თემაზე რო საუბრობთ ხოლმე. თორე რაში მჭირდება მე ისეთი მკვდარი ღმერთი, რომელიც ისეთი შეუძლურია, რომ ჩემს მოკვდავს ხელს ვერ გადარქმის, ჩემში სიხარულს ვერ პატებს. Rat mi-a zis că dar i-am mertit rom, martor vei vedea dacă oani se masit cu ochiul gânda, mesi halus armani chips. Mi am mat snos mi zis, vii mi am art costrom, ze arar se bops. E sa res, vivim care heloba, da, sa artul ce urat scopam teli psamune bisa zeburasi, tauratis, ingilistu, teli sa artul cu la prisahari bis ce urat scopam. E mitoro, tuiton solomonic kitzer, tau ziga webši, ozdamiete tau și rom, canam, htis zes, mi zis, it's no, tracuia sa fel, yo. E segi. Da, Daniel este și ceri, ruhtis, zismis, gausi, da, vinahe, uam, samikama, roi, humes și șehara, ho, da, e ceva, da, erti angelozi, da, inaha, ruhtis, zismis, gausi, anu, angelozi, gera, ruhtis, zismis, gausi, vinahe, sad, mam, da, Kriste, anu, misic, hebul, anu, mermet, cecric, hoara, cecric, anu, cecric, bune, ba, cecric, da, cuimat. Iseti, ragaț, ca, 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 Ați zis mscausi, opulis, ați zis mscausi, vi ați zahmerti, ara magazin, ara bobs. Izmerti, uzena e zahmerti, adida, vinces, tauci, trebuli, gamu, agzena, mica zero, taiețo, e zbaușevi. Daniel, Daniel, da, samihrma. Samihrma, e babilonși, babilonși. Mokrit, mă gobrebo, ceilalți actmis globari, scauk me bulim. Tu, ceilalți, vagiere, tu, ceilalți actmis globari, gauk me bulim, da, mă usmet, mama webs. Mașin, ყველა ფერი უნდა შევასრულო და დაწერი და ჯულში. Განაწერების მესამე თავში კარგად ხსნის პავლე მოციქული მეათე მუხლში, ხო? Რომ თუ კი ჯულის მიხედვით ცხოვრობთ, მაშინ დაწერილია რომ ვინც არიცავს ერთ პატარა იოტთაგანსაც კი რაც ჩაწერილი და ჯულში, ისინი წყევლის ქვეშ არის. Ასე რომ თუ ჩვენ დავაბრუნებთ და ძველათმას და ვიტყვით რომ ძველათმა არ გაუქმებია, მაშინ ჩდება კითხვა, რასაც იოანე კრუპირი სვავს, რომ რა საჭირო იქნებოდა ახალი აღთისმის, ანუ სხვა მგვდლის აღდგენა მელქისედეკის წესით, ნაცვლად აჰარონისა. Რა საჭირო იქნებოდა, თუ კი სრულყოფა ჯულიდან არის და მელქისედეკის მგვდლობას კი არა, აარონიანებული ტაძრის მგვდლობას აქვს ხსნა და ეს უნდა გაგრძელდეს და ქრისტე მის გზა გააგრძელა, მაშინ რა საჭირო გაიქნებოდა მელქისედეკის წესით სხვა მგვდლის აღდგენა. Amazia sau bani, pe sebrele de țele și ce mi-ți gândim sunt amazia. Anu, agarari saciru, cam e mașini Iesu Criste, tu și ei se uită azi asupra de bidei se rugiu și hal. Raga saciru a Criste, ramogita na Criste, s-a uitat la interese, trea. Tavarie ca ai puli modis, masone bia pina sebe, chide uare sui sionismi iari, esari smart mai de blur iudaismi, și țantele menora, mai amazi cartule pe arma, cum agram, cartule pe maxim și-mi trubași. Tu ce s-a căzut o debas miuțe în tampul de pesco, Criste, șuit s-a întâlnit de menora chiar de dioda, ar s-ar înalt adrep și ar s-a hurob da, ro, ragața, cu dem tauri copilii, ro, i s-ar copilii, tazis cu dem tauri, ro, iuda stomi, dar iuda stomi, s-ar zaul condat, tazis cu dloba. Ca ucme buli, ca ucme buli, de ca ighe, te-ai trebuit să am dat. Tazis cu dloba, ca ucme buli, nu aprunde pe ciul schalh, și te-ai scăluit că și nu ca te schalh. Magazii de scăpă, dar ar se box. O Criste geuneba, ca u aukme, tu tot mi-a te tauși ebrele, și asta am spus, Paule, aukme spirul este atât de adginos meore, meore roda adgina, iz gansho e buliars, kide vertel șebzrau. Ai gadre tu ședzra, ta, da, musi să sneba misa, da, iz cu doba aronian, ho, meri am bopsica, metrome te tauși, mecame te tauși, metrome te mecame te tauși, ebrele tași, kide vertel șebzrau, da, șeudzrulis ședzrau, șeudzrulis, ședzrulis ședzrulau. Da, anu, im ședzrulis șețula mohta. Auzi de pe șețulilia. Ești arit, mișnolovani, mi-a gobrebu, dar auzi. Tu când tu iseu gindat, rom, tazrebi ușenut hmerț, isiți carga țărierom, upalit, azrebi, helit așinebu, tazrebi și arm cu drops. Rogur, tazar sa mișin, sunt mat da vete eu, ho. Tazar hart, cu ei, daže, ahalak mi se snepa, i ho, ei. Ceuliak mi se momce mi hmerti, pirobas de epsrom, მე მათ ახალახმას მიცემ, სულს და გულზე დავაწერო, ერთმანეთს აღარ ასწავლიან. შეიძლება ღმერთო, დიდია პატარა ყოველთვის გაცნობილი ვიქნები, აღარ გავხსენე მათ ცოდებსო და მიუტევებო, დავივანე მათში და ვივლი მათ შორისო. აზე ხარ, ანუ თქვენ გახართ უკვე ეკლესია და თქვენ ხართ ღვთის ცოცხალი ტაძარი. პიროვნებები თქვენ ხართ. არ გჭირდებათ რაღაცა ზიზიპიპილოები, რაღაცა ტაძრი შენებლობა, ძველიახთვის სახურება და რატო არიან ეს მამაოები ძველიახთვის ღვთისმსახურები, იცით? Шабатом сахურებაზე მწუხრის ლოცვის დროს და ცისკარი როიწება ცისკრის შუა პერიოდში გამოაქვთ ხუთი პურის კურთხევა არის
ხო გაგიგიათ ხუთი პური ისეთი ღვინო და ხორბალი რო აქვს. ეს არის ძველი აღთქმის ნაღებული. საწინაშეო პური ქვია. მაგას დავითი რო შევიდა და აბიათარმღდელი თუ ვიღაცა რო იყო და აჭამა ხო შეერ დავითს. თუმცა აკრძალული ქონდა დავითს მაგ პურის ჭამა ეს იყო ყუფლის პური. საწინაშეო პური. აი საიდან არიან აღებულები ეს ღვთულება. რაღა გასაკვირია. კერცაბმელი, კანკელი მეოთხე საუკუნეში არ ქონდა. ბასილიდის დროს, ბასილიდის წირვის დროს არ ფიქსირდება არც კანკელი, არც ფარდა, არც ბარიერი, არც სეპისკვერი ქონდა, ანუ ის უმფუნოს აღიერებდა, არსებობდა თხელი პური ესეთი, რა ქვია მაგას, სინაგოგაში წვება უმფუნო, ანუ უსაფურო, იმას ტეხტრენ და უსისხლო მსხვერპლს წირავდა. ბასილიდი მეოთხე საუკუნეში, მეოთხე საუკუნეში არ იყო კანკელი. ბასილიდის წირვაზე ვიძახი. უსისხლო იყო ეს წირვა და რა იყო? უსისხლო მსხვერპლი არის სიტუერის სამადლობელი აღსავლელი მსხვერპლი. ანუ მადლობა მამა რომ შენ ჩვენთვის გამიმეტე ძე და გამოგიხსენე და მოგოცი შენი სინათლე წარმართებში და გვაზიარე შენს დიდებულ დიდებას და შეგვიყვანე შენი ძის მეშვეობით შენს დიდებაში და თანა დაგხსნი ჩვენ ზეცაში და გავხვდე ზეციური მოქალაქეები. აი ასე ლოცულობდნენ რაც გულიდან მოდის და რა ისაც დაწერილია. არა წიგნითაც ცოცხლობს კაცი რაღაცა დაგიწერენ ერთ დღე იგივე სიმეორე, არამედ შენი გულიდან ამოსული ყოველი სიტყვით. ანუ შენი გულმოდგინებით, შენი წინადაცვითი გულს უყურებს, ღმერთ შენი გული სჭირდება. გურის მდგომარეობა, იმიტომ მარადიულობა ჩადო შენს გულში და იმ გულში საკუთარი ადგილი აქვს ღმერთს და იქ უნდა ეძებო ღმერთ. და პასუხები მერე მოდის. რატო ვერ იგებს ამდენი ხალხი ბიბლიას? ძალიან მარტივი ამის პასუხი. იმიტომ რომ სიყვარულით არ უდგება. რატო არ უდგება სიყვარულით? იმიტომ რომ ბიბლიის მუხლებს გლიჯავს, მერე ასყოფერებს აგერი ესო ღმერთია, ხედა ორი წერია ღმერთია. კი ბატონო, ვისი ღმერთია? ვაი მანდიჭედები, ასქვე ვისი ღმერთია? ქრისტიანების. ხო, ქრისტიანების ღმერთი კი, მაგრამ ი თვითონ ვისი ღმერთი არის? თვითონა ვისი ღმერთი არის? აი მან დიჭედებიან, უკვე თუ აღიარებ თუ ძველი აღთქმის ღმერთია, მაშინ იახვე ყოფილა. თუ იახვე იესო არ არის, მაშინ ვინ არის იესო? ახალი აღთქმის ღმერთია. კაი, თუ ახალი აღთქმის ღმერთია, პავლე მოციქული ებრაელთა წერილის 12 თავის 29 მუხლში ვიზიამოსო, ჩვენი ღმერთი შემჭმელი ცეცხლიაო. მაგას ხო ხ არავინ არ აღიარებს, რომ იესო შემჭმელი ცეცხლია? როგორ? მოსიყვარული ღმერთიაო და უცბად პავლე მოციქული ამცო, ჩვენი ღმერთი შემჭმელი ცეცხლია. პარადოქსი. ეს ამათ გაგებით არის პარადოქსი, მაგრამ ჩემთვის ძალიან მისაღებია და მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ იესო ქრისტე ყოველთვის იყო მამასთან, როგორც მისი ცხებული, მისი მშობელი, მამის მსგავსი. ისეთივე, როგორც არის мама, ისევე იქს, როგორც мама იქს. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ თანასწორია, ტოლია. ტოლი რო იყოს, მაშინ ტოლობაში ის იესო არ უნდა აღიარებდეს ღმერთად мамას, ჯერ კიდევ განკაცებამდე. არ უნდა აღიარებდეს, რომ ღმერთი ყავს ცეცაში. мама. აი ეს არის მეგობრებო, ძალიან მარტივად იხსნება ეს ყველაფერი. გავაგზავნებ ახლა მე რაღაც თემებს, თუნდაც იქ მინე ლაპარაკებოდა ედემის ბაღში. ადამს დაახარო, რა თქმა უნდა, мама ღმერთი. мама ღმერთი. мама ღმერთის აქვს რაღაც ადამიანის ფორმი და ის დადიოდა და ის ელაპარაკებოდა, რა თქმა უნდა. ეგრე არის. მე შევქმენი კაციო, მე გამოსახე კაციო. შენს მსგავსად და ჩვენს მსგავსად. ანუ იესოს მსგავსად შექმნა ადამ. კაცის ძის მსგავსად შექმნა მიწაზე ადამიანი და ჩააბარა, როგორც იესოს ჩააბარა და ღმერთად დაადგინა სამყაროსი, თეს პლანეტები და დროები და სივრცეების და მზის და მთვარის შემქმნელად არის დადგენილი ქრისტე სამარადისო სახურად და შუამავლად და მორჩილად მამისა, ასევე ადამი შექმნა ცხოველებზე, მცენარეებზე და ყველა ქვეწარმავალზე ღმერთად შეუქმნა ცხოველებს. ანუ ადამი არის სამყაროს სამოთხის გვირგვინი ცხოველებისთვის. ისევე არის ქრისტე ჩვენი ღმერთი, ჩვენი უფალი, ჩვენი მწყემსი, უზენაესის მსახური. ხედავ, ყველა ადამიანს ყავს თავისი ბატონი, ამიტომ პავლე მოციქული რომ თქვენ ქრისტეს ნიხართ, ქრისტე კი ღმერთისაა. არა მოს რომ თვითონ არის ქრისტე უზენაესი, არა, ქრისტე კი ღმერთისაა. რადგან ქრისტე არის ეკლესიის თავი, როგორც ქმარი არის ცოლის თავი, ასევე ქრისტეს თავი ღმერთი. აი ამაზე მეტი როგორ აღიხსნათ, მე არ ვიცი. იქ წერს კიდევაც გასაგებად მრავალი უფალი და მრავალი ღმერთები არიან ცაში, ანუ ანგელოზების იერარქიაზე საუბრობს, მაგრამ ჩვენ ერთი мама ღმერთი ყავს, რომისგანაც არის ყოველი. საკმარისია. დამთავრდა, ესე იგი გამოყოფილია мама ძისგან. ამობს რომ мама რომისგანაც არის თვითონ ძეც. რა თქმა უნდა ძეც. და რომლის მიერაც არის ყოველივე, რასაც ჩვენ ხედავთ. რა თქმა უნდა ძეც მონაწილეობა მიიღო, იმიტომ რომ ოგოს ოსტატი გვერდით თხოვდიოდა, რასაც мама აკეთებს, ძეც მსგავსად აკეთებს. იმიტომ რომ მამის ანარეკლია, მამის ბუნების მატარებელი არის, მამის მსგავსი არის, მამის მხოლოდ ჩობილი ძე არის, მამის უსაყვარლესი ქმნილება. წარმოიდგინეთ, იქ გამოცხადება რომ მოხდა ნათლობისას იორდანაში,
ხმამ დაამოწმა, ეს არის ძე ჩემი საყვარელი, რომელიც მოვიწონე, მე მას უსმინეთ. ასევე თაბორის თაზე რომ ნათელი გამოგწყინდება, იქაც ხმა გაისმება და ამბობს, ეს არის ძე ჩემი საყვარელი, რომელიც მოვიწონე მე. ორჯერ ამეორებს ახალებაში. ერთხელ ნათლობისას, მეორე თაბორის თაზე ფერისვალებისას. წავედი მეგობრებო. მედი საინტერესო იყო. ეს არის სამოციქულო სწავლება, ეს არის მოზიარეობა, ეს არის სულიწმიდაში ერთი სულისგან შესმა, ჩვენ ზიარებას ვიღებთ აი ამით, სიტყვის სწავლები და არავითარი რაღაცა პურისტეხა და ღვინო საჭმარი თუ ხშია და ღვინო და პური თუ გენატრება, აგე წადი და სახში დალია, ხო არ არის, აუცილებელი აქ ტეხო პურები და მნიშვნელოვანი არ არის, თორე ფორმალურად შეგიძლიათ კატეხოთ და ახსენოთ უფლის სახელი და ჩვეულებრივად გასახსენებლად გააკეთოთ ეს, რაც ქრისტემ თქვა, მაგრამ ის რომ ეს წარამარა გააკეთოთ და რაღაცა საჭმე სასმელად აქციოთ ღმერთთან ზიარება, ხო, ეს არ არის მოსაწონი, იმიტომ არის თქვენში ბევრი უძლურებაო, რომ არასწორად ეზიარებით. აი ზიარება არის ზუსტად ის გაგება, რომ ხორცი ქრისტეს, ანუ სურს პური ღვთისა, ეს არის ზეციური მანანა, რომელიც ჩამოდის შუქთა მამისაგან. ყოველგვარი ნიჭი და სრულყოფილება. თუ გინდათ სიბზნე თხოვოთ მამას და მოგცემთ ყველაფერს. ესე იგი ღმერთი შეცნობადია. და სამება ამბობს, რომ ღმერთი შეუცნობელია თქვენი გონებისათვის, ეს შეუძლებელია მის შეცნობა. ეს არის კრეხელობა. ღმერთმა ყველაფერი გააკეთა იმისათვის, შექმნა და თლიანად მოცული ხარ მისით. თლიანად გიცნობს. შენს ხელში არის ის, რომ გეხარ და რო არ იქცევი, ეგეც მაგისი დამსახურება არის, რომ არ ყანყალებ, რომ გეხარ. თხემია, ხო, ერთი რაღაც ადგილი გაქვს, თხემის ადგილი, სადაც აფიქსირებს ტვინი, რომ არ კარგად დადგე, ანუ ორიენტაციას, რომ არ გადაყირავდე რა. ამ ყველაფრის მომყვანი არის ღმერთი. мама უზენა ეს. და როგორ გინდა შენ თქვა, რომ მე არ ვიცნობ იმ ღმერთს, ვინც მე ფეხზე მაყენებს. როგორი დამპალი უნდა იყოს, რომ ეგეთ რაღაც წამოგწეს, რომ ღმერთი თურმე ჩვენი გონები შეუმეცნებელია. აბა პავლე ტყუილად ამბობს, ქვეყნის დასაწყისიდანო ღმერთი შეიცნობა მისავე ქმნილებათა ხილვითო. ხედავ, ანუ უხილავი ღმერთი შეიცნობა მისი ქმნილებების დაკვირვებით. აი ნიუტონმა თქვა, რომ მეო ახალი კი არაფერი არ მოვიგონებ. მე უკვე შექმნილის დაწყე არსებულის გამოკვლევა დავიწყე. ანუ ის უკვე არსებობდა, მაგრამ მე გამოვიკვლიო, მე კი არ შექმენი. აქედან მივედი ღმერთის უზენაესის არსებობამდე. ისანი ნიუტონმა დაწერა ერთი წიგნი, ასე ვთქვათ, დანიელ წინასწარმეტყველების განმარტება, ხო. აი ისაკ ნიუტონმა დაწერა. ისაკ ნიუტონი იყო ცნობილი ფიზიკოსი, ხო, და ასევე მაგარი ქრისტიანი და კარგი ადამიანი იყო. ანუ განათლებული პიროვნება იყო და ის ამბობს უბრალოდ, რომ მე თვითონ ღმერთმა მიმიყვანა ამ მდგომარეობამდე, ანუ თვითონ ღმერთი არის უზენაესი, ფილოსოფოსის, ფიზიკოსის, რა ყველაფერი ის გიხსნის, შენ ვერ გაიგებ, შენ შექმნილი არ არის ეს სამყარო, რო გაიგო გამიგე და ბოლომდე ის იმიტომაც ვერა მოხსნი ამ ყველაფერ შექმნილებას, რომ ცნაურდება, მაშინ ცნაურდება ღმერთის სიდიადე. აი მიწა წყალზე როგორ დგას, წყლის ზემოთ ჰაერი როგორ არის, ანუ ჰაერის ზემოთ კიდე წყალი როგორ რა უნდა წყალს, ყინულად რო იქცევა, აი ცირკულაცია რაღაცები, ბევრი რაღაცებია, ხო, ეხლა მაგალითად წყალი რო გაყინო და გამოიტანო მზეზე, ის წყალი გარეთ გამოდის, ან პლაზმას არ ღოს და გარეთ გამოდის და მეუბნებიან ეს ცირკულაციო რაღაცას ეძახიან მაგასო. ნუ არ ვიცი ხა რაც არ უნდა იყოს, ანუ რო იყინება პლაზმასიდან გამოდის და გარეთ გამოჟონა. წყალმა გარეთ გამოჟონა, რაღაც არის რო ატარებს რა. აი მაგალითად რაღაცა განზომილებებს ამბობენ ხოლმე სხვა სამყაროები რაღაცები არსებობს, არ ვიცი რამდენად მართალია, მაგრამ ის რომ 10000 სამყაროა მოხსენებული ენოქის წიგში და არა ვარ ჩვენ მარტო დედამიწაზე, ეს ფაქტი სახეზე არის, ხო, რომ არსებობენ უამრავი სხვა სამყარო, რომელიც ჩვენთვის არ არის ჯერ განდობილი, მაგრამ ვიცით რომ მოეჭოლი არსებობს, ღმერთი არ შემოიფარგლება მარტო ამ გეათი, ანუ დედამიწით, ის უამრავი რაღაცები აქ კიდე შექმნილი და კიდე შექმნილი და თქვენ და გასაოცრათო ეს ამბობს, კიდე უმეტესაც გააგებინებს ზეს, გაუმხელს ზესაო. ესე იგი ჯერ კიდე ვარცის ზე მისეთი რაღაცა, რაც კიდე мама უმზადებს ზეს. ზე უბრალოდ იღებს ინფორმაციას და ჩვენ გვაწვის, სწავლობს, ჩვენ გვაწვის სულიწმის მეშვეობით, თვითონ კი არ ჩამოდის. სულიწმის მეშვეობით და ხანდახან თვითონაც გველაპარაკება. და სულიწმინდა რა არის, იცი? სულიწმინდა არ არის აი ქრისტეს მსგავსი აი ესეთი ძმა. სულიწმინდა არის ზემოქმედება და ის დინამიუსი, ანუ ის ძალაუფლება, უკვე რო შენ თვითონ გრძნობ, აი მაგალითად ცეცხლოვანი ალის სახით გადმოვიდა, მიწა შეიძრა, რაღაცა სულმა მოიცვა იქაურობა როცლოდან, აი ეს არის სულიწმინდა. აი სულით რო აღივსო, სულიწმინდით აღივსო ელისაბედიო თუ რაღაცა, ხო? და თქვა ოკურთხეული ხარ შენ დედათა შორისო და რაღაც იქ საგალობლები ხო ამიედა ნატრიდემა ყოვნათესავნიო და რაღაცა სხვა ამბობს, ან სულიწმინდით აღხსება.
თქვა უნდა პიროვნებით კარა ისო ვიღაცა სულით მითავისო სხვადასხვა კლიმენტე ალექსანდრე და იპოლიტე რომელიც კი არ ქადაგებდნენ რომ პიროვნება და რაღაცა ცალკეული ნაწილია სამების სამება თვითონ არ ტერმინი არ იყოს არ გამიგე სულიწმინდა არის აღსება მამიზიდებაში ანუ მამის სისავსეში იმ სულიწმის მეშვეობით იღრება ღმერთის უყვარულ ჩვენს გულებში სულიწმინდა რომელიც ჩვენ აზრებს გვაწვის წმინდა გულს გვდებს გწმინდაოს და გვასუფთავებს აი ამის რწმენა რა არის უბრალოდ მე მწამს არა უნდა გრძნობდე უნდა შეიგრძნო უნდა შეისის ხორცო უნდა განსხეულდე უნდა ქრისტე გაწოცხდე შენში ბოლომდე უნდა მოკვდე ქრისტეს და ქრისტემ გაწოცხდე შენში თენი შენი სხეულით უნდა ეცვა ჯვარს ძველი კაცი და ახალი უნდა გასოცხლეს ქრისტე კვეთით ამდგარ და სიცოცხლეში მის დიდებაში უზენაესობაში და თანა დაგვსკა და ზეცის მოქალაქეობაში უნდა შეხვიდე ანუ შენი სახელი უნდა ჩაიწეროს სიცოცხლის წესში სულ წმინდის მეშვეობით შენი სახელები წერია. ლევან პეტრიაშვილი, აი კიდე ვიღაც ვიღაცები, მაგრამ ეს თავის ხალხი ყავს. და ამაზე დიდი ძვირფასი რამე რა არის, თუ არა ის, რომ ჩვენ ვეძებოთ ზეციულს, ჩვენ ვიფიქროთ ზეციერზე და არა მიწიერს. ეს ყველაფერი არის წარმავალი, მეგობრებო, სიამოვნებას ვერ მიიღებთ, იმიტომ რომ გულის კენა არის, არ არსებობს სრულყოფილი ოჯახი, არ არსებობს სრულყოფილი ცოლქმის სიყვარული, ქალბატონის სიყვარული, ეს არის დროებითი, ეს არის კბილებით შენარჩუნებული ოჯახი, ხო არაფერი ჯობია ღალატო. კბილებით როცა ხარ და ყოველასი ბოროტეზე უკვეოდები რაღაცა ბოროტებას გაიკეთებს ეს ოჯახი არ არის და მე დავაკვირდი რომ აქ ცხოვრებაში შენ არ უნდა ეძებო არც ცოლი არც შვილი არც კეთილდღეობა უნდა ეძებო ცოტა სასუფეროდ თუ საჭირო არის იობის მსგავსა დაგებრუნებს ცოლს ღმერთი და აი ოჯახსაც მოგცეს მაგრამ გაიხსენე იობს რა უთხრა ცოლმა დაგმა ღმერთიო რა მე შენი ატანა აღარა მაქვს და წავიდა მიატოვა იობი იობა უთხრა რა უგონო დედაკაცებით ლაპარაკობ მე ესეთ ცოლი არ მომიყვანიაო აი დღესაც ეს პერიოდში ვარ ჩვენ თუ დავკარგეთ ქრისტეს გამო ცოლშვილი ოჯახი ყველა მზრუნი გვაქცია არ დაგვაუწყდეს ჩვენ რომ ამისთვის ჩვენ საზღაური გვაქვს დიდი ეცაში ეს არის სასახლე და სახლი ეცაში ეს ის მოქალაქეები ვარ ჩვენ ქრისტეს სამეფოში წელი გვაქვს და თუ ჩვენ ნამდვილად გვჯერან რომ ქრისტე მოვიდა და არ იყო ეს რაღაც ზღაპარი მაშინ იმის უნდა გვჯეროდეს რომ თქვა ქრისტე მე რომ მოვალ წაგიყვანთ მე თუ არ წავალ მამას და ვერ წაგიყვანთ მაგრამ თუ წავედი მოვალ მე უბრალოდ არ დაგტოვებ და ისევ ჩემთან წაგიყვანთ ეს იესო ქრისტეს სიტყვები არის. მას შეუძლია მაკოზას მოჭრილი ყურს ხელი დაადო და გაუმრთელა. ჩვენი სხეულის გარდაქმნა არ შეუძლია. თავისუფლად შეუძლია. ანუ ეს არის ღმერთისგან გამოსული ღმერთი, გამოგზავნილი ღმერთი. ეს არის ისეთივე რამ, როგორც მაგალითად მზე და მზისხივი, მაგრამ სხივის მზეს არ უწოდეთ. უთლუმენ დე ლუმინე, როგორც არის ხო ტერტულიანო ამბობს, დე დიო დეოს უთლუმენ დე ლუმინე. ღმერთის ღმერთი, როგორც ინათლი შუქი, მაგრამ თვითონ უზენაესი არა. აი ეს არის პრობლემა მეგობრებო, ცხებულია ის. რა თქმა უნდა, ცხებული მამისგან ცხებული დამსგავსებულია მსგავსი არის მამის. და ვინც არის მსგავსი მამის, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ პირველი ქმნილი მხოლოდ ჩობილი დასაბამი მამისგან მიცემული ძე. დასაბამი ღმერთის ქმნილების. წავედი მეგობრებო, დავისვენებ ახლა. ჰა, უფლის სიყვარული იყოს, მოზიარება იყოს ჩვენ ყველა ჩვენგანთან. სულიწმინდა თვითონ ირჩევს და ადგინოს თხოვოთ მამას რომ მოგწეს სიბნისა და გამოცხადების სული მიშეცნობათ ასევე თხოვოთ ჩვენ ძეს და სულიწმინდას რომ მოგწეს ჩვენ და გავაქცეს მამის ზიარება და მამის თანაზიარებაში განყოფოს და მოგწეს სიყვარული ჩვენს გულებში და შემეცნება და თანაგანცდა იმ ტკივილისა იმ ჯვარცმისა იმ თანაგზნობისა იმ სიხარულისა მოტირალთა მოტირალი ვიყოთ მხიარულთა მხიარული ვიყოთ და ყოველასთან ყველაფერი გავხდილოთ ძმები შემეცნა მოგწეს გამბედაობა და შეძლება რომ პირი აუკრათ ანტიქრისტეებს და რასო სწავლებას ასევე მოგწეს ძალა და ასე ვთქვათ ის გაგება და სიწმინდე და სინათლე ჩვენს გონებაში რომ უფრო მეტად ჩვენით იდიდებოდეს мама იდიდებოდეს რა მხრივ რომ ჩვენ მართ სინათლის ძეები და ჩვენ ვართ იმ სხივის მატარებლები რაც უშუალო სახარების გამქვეყარა ამ მოსმენით ვირწმუნეთ, უსასყიდლოდ გავიწმინეთ, დაუმსახურებელი მადლით ვართ გადარჩენილები, მადლის ეპოქაში ვარ დარაჯულის ქვეშ ჩვენ ვადგენთ ახალ წმენის ჯურს და არა ვამტკიცებთ ძველს, რომელიც გაუქმებულია და უსარგებლოა. უსარგებლოა. აბა თქვენიც კარგად.